აქ რატომ მოведით ადამიანს კბილები აქ და ჩვენ რატომ მოведით აქ? რა გაუკეთო ახალი პროტეზი ჩაუშვა? ყველას, უკლებლი ყველას, ყველა კბილის პრობლემა გადაუჭო. როცა ადამიანს ეს პრობლემა უჩნდება, მე რაღაც ღიმილი აღარ ვხარ, რაც თავი სამსახურში მისვლა აღარ ვხარ, საქმის კეთება არ ვხარ, ეს არ არის მო კბილები და ჩვენი ახირება. უნდა გაატანოთ ადამიანს და პარტიას რომელიც არ არის მტერი ამ ქვეყანას და გადამწყვეტ მომენტში დადგება საბრძოლველად რომ ამ ქვეყანაში სიკეთეს მივარცხოთ. კარგი იქნება და ბიზნესზე ქართულად ცივას ეს კბილები შეესო იმ ხალხისთვის უფრო მადლიერები და კარგები დარჩებოდნენ. მე ასე მგონია. მე რო ყოფილიყავი მაგალითად მე გეუკეთებდი. Ya garbak da isari. Hukpilo var ağa. Sıkıla da.